ცარიელია ქუჩა, არ აქვს ფაქტიურად აი გაძლებაზე ვართ. როდის დაიკეტება ეს ჩემი კაფეც არ ვიცი. კლიენტის შეცდომების გამო დაიკეტენ. გაცარიელებული გზის გადაცმამ გამოიწვია ხალხის უმცირესობა. ძირითადად ვართ ორი კაფე დარჩენილი, რომელიც მუშაობთ. იყო იმედები, რომ არ შეგეშინდეთ, გაკეთდება იქეთ სადღაც შოროპნისკენ კეთდება, არის გამოყოფილი ადგილი და აშენდება კაფეები, მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცი, დაწყილიც თუ არის, არ ვიცი. არა ერთი ორი წელი რა თუნდა ხა კაფის გაკეთებას და რაღაცის დაწყებას არ უნდა დაჭირდეს ორი წელი რა. ეს ბიზნესი დაიწყო ისევე იმ გაჭირვებულმა ადამიანებმა, ჯერ ერთმა გააკეთა, მერე იმ შეხედა სხვამაც, რომ მოდი მეც გავაკეთო, მეორეს, მერე მესამე მიყვა ეს და სადღაც 50-მდე იყო აქ კაფეები და ყველა თავის თავს ირჩენდა, იმდენი იყო, რომ ყველას ჰქონდა. ზოგს ბევრი, ზოგს ცოტა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქირით იყო, თუ არსებობა არ უჭირდა. ზესტაფონი ამ ქუჩამ გამოიტანა სადღაც 12-13 წელიწადი, ამით ვარსებობდით და ვინც გადავრჩით საზღვარგარეთ გასაქცევი ვინც იყო გაიქცა და ვინც დავრჩით აქ ამ ქუჩამ გამოგვიტანა და ეხლა რა ვიცი, ეხლა მე ყველა ვფიქრობ, რომ რაღაცა საცხა წავიდეთ და არსებობა ხო გვინდა, თავის გადარჩენა ხო გვინდა.